Controlim cazuri de bădăbinzure bestuștiața se boli jarima asia taslaram de gaizr de ban autoproducte bisat armotul tehnic ori narce ne bide scoam avne niftiere pe bis. Guis monitoring isclis haris cris permanent ulșemoc me basculis hops. Sinja bisat cartul și mocmet scoade scoa laboratoria și moc de ban. Polosam cel și sa cartul os teritoriul sclep și urmut sam de darue vagam olinda. Cano proiectism tauri sam iznebim cura visașorle pe biarien. Sajarimo sancție biscam ca treba și au izgus acuatorii scuet ne bisajarimo politica stangata na prepiscamo catețata. Şauizguist xlis xaris xis gaum jobese bada biom raval perone baze zrunua. Care mostat suista soplis meurne obis sa ministros morigi inițiativa. Jarima şauizguist da binzure bistui sarse buli samotsta xutia tasilari sinatulad. Asia ta sam dega izrdeba. Şesa ba misi canon proiecti care mostat suista da soplis meurne obis ministris pirul mamuad gilem nino tandila shulma. Parlamenti sadam iani suple bata dat suista samokala ko integrații comitetei schdomaze zaradgina. Ertertim tawari mizezi. Ecuadori სხვა ქვეყნების მსგავსი საჯარიმო სანქციების დაწესება, რათა საერთაშორისო წყლებში მცურავმა გემებმა კანონის დასარღვევად ჩვენი აკვადორია არ გამოიყენონ. Ძირითადად შავი ზღვის დაბინძურებას საქართველოს ზღვის აკვატორიაში ახდენენ საერთაშორისო ნაოსნობაში ჩართული გემები, რომლებიც უცხო ქვეყნის დროშის ქვეშ ცურავენ ზოგადად. Და საჯარიმო სანქცია უნდა იყოს შემაკავებელი ეფექტის და იმისი ადეკვატური, როგორიც არის შავი ზღვის სხვა ქვეყნებშიც, ვინაიდან შავი ზღვა ერთი აუზია და არ უნდა უღირდეს გემს, რომ საქართველოში შემოსვლის შემდგომ და მოახდინოს მისი დაბინძურება იმ იმედით, რომ აქ საჯარიმო სანქცია ნაკლებია. Სანქციების გამკაცრება ეხება როგორც ნავთობშემცველი პროდუქტების ჩაღვრის ფაქტებს, ასევე ფეკალური მასებით დაბინძურების შემთხვევებს. Დამრღვევები კი ძირითადად უცხო ქვეყნის დროშის ქვეშ მცურავი საშუალებები არიან. Ჯამურად 2021-23 წლებში 40-მდე ასეთი შემთხვევა იყო. Და საერთო ჯამში დაკისრებული ჯარიმის ოდენობამ 2.525.000 ლარს გადააჭარბა. დაბინძურების უმეტესი ფაქტები ჩადენილია საერთაშორისო ნაოსნობაში ჩართული უცხო ქვეყნის დროშის ქვეშ მცურავი გემების მიერ. Როგორც სტატისტიკამ ცხადყო, შავი ზღვის დაცვის კონვენციური სამმართველოს მიერ 2023 წელს გამოვლენილი იქნა 16 ფაქტი შავი ზღვის დაბინძურების, ხოლო წელს გამოვლენილი და სამი ფაქტი. Sancțiile გამკაცრებას პრევენციის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილად განიხილავენ გარემოს დამცველები. Მათი თქმით, შავი ზღვის დაბინძურების ფაქტების მინიმიზაციისთვის ეს აუცილებელი წინაპირობაა. Მათი განმარტებით მნიშვნელოვანია, რომ გამკაცრების პარალელურად გაძლიერდეს მონიტორინგი. Ჩვენს აკვატორიას ტერიტორიულ წყლებს აბინძურებდნენ ძირითადად ნახმად სამეურნეო წყლებით, მათ შორის ნავთობშემცველი პროდუქტებით, დაახლოებით საშუალო სტატისტიკით წლის მანძილზე 2000-მდე ეცეს შემთხვევა ფიქსირდებოდა, რაც ბუნებრივია, ძალიან ცუდად აისახებოდა ბიოცენოზე, ზღვის იქტიოფაუნაზე, ეკოსისტემებზე ზოგადად და მით უმეტეს ჩვენს ქალაქში, სადაც ტურისტული ოსკარის მფლობელ ქალაქში, მით უმეტეს დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ამ პრევენტული ღონისძიებებით, საჯარო სანქციების გაზრდით, თუ მისი სწორი მენეჯმენტი და სწორი და მდგრადი აღსრულება მოხდება, მივიღებთ იმას, რომ გაცილებით დადებითად აისახება ჩვენს შავი ზღვის ეკოსისტემას. Parlamentis mier canon proiectis damtkitsebis shemtkhovashi kanoni 2024 წლის 2 ივნისიდან ამოქმედდება.